კარგიაც არის მის ცხოვრებაში, რომ ცხოვრებაში ყველაფერს ჩემით მივახციეთ. ბავშვებს დირექტორს თქვენ უნდა შეგიწყოთ ხელი, რომ თქვენ უნდა დაგეხმაროთ, რომ თქვენ საქმეში იყოთ. თქვენ მას მოსწავლე, დღეს რომ თავს იყურავთ რომ იმის მხარდ ადამიანებს უყვართ თავისთავის დაფასება, მაგალითად ლიტერატურა რომ შეაყვარო, კითხვა შეაყვარო. და მაინტერესებს თქვენი პოზიცია. მოგლედ გქონდა შეხვედრა ახალქალაქის პედაგოგებთან და დირექტორებთან, ძალიან კმაყოფილი ვარ. ეს შეხვედრები ყოველთვის ძალიან სასარგებლოა იმ პრობლემების გამოსავლენად, რაც რეგიონში აქვთ, მით უმეტეს რომ ეს ორენოვანი რეგიონია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქაურ სკოლებს აქვთ რაღაც თავისი სპეციფიური და განსხვავებული სირთულეები. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, აქტიური დიალოგი და მე დარწმუნებული ვარ, დათვირთული მივდივა როგორც იდეებით, ასევე თხოვნებით და შეკითხვებით და მოკლედ ბევრი კარგი რამე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ იმისთვის რომ ამ რეგიონშიც სასკოლო განათლება გაუმჯობესდეს და წინ წავიდეს.